შეც მეგობრული ნაბიჯით ხსნიან თავად ნაკრების წევრები. ნაკრების მთავარი მწვრთნელი ამბობს, რომ თედეევი საქართველოს შვილია, მისი გამოსახულებით მაისურის ჩაცმა კი მეგობრობის დადასტურება. ფოტოსთან დაკავშირებულ აჟიოტაჟს და კრიტიკულ შეფასებებს გამოეხმაურა მსოფლიო ჩემპიონი გენო პეტრიაშვილი. მისი თქმით, მაისურის ფერებისთვის ყურადღება არ მიუქცევია. ფოტო პირველად ინტერნეტ გამოცემა ონჯიმ გაავრცელა. ეს არის მეგობრული ჟესტი და სხვა, ეს არაფერს არ არის პოლიტიკურ ჟესტს არ ემსახურება. ეს რაღაცა გამოსახულია ჩვენი მეგობარი ჯავო დედევი, რომელიც ჩვენი გულშემატკივარია, რომელიც ჩართული იყო ყველა ფერში, როგორც ქართველების რაღაც პატარა წინ სხვა ყოფილიყო, თუნდაც იქ ჭიდაობაში, თუნდაც არშილთა ტრანსფერის შემთხვევაში, როდესაც ეს მომენტი იყო, ის თავისი ნაბიჯი თავისი ქმედებით ცდილობდა, რომ პატარა თავისი წვლილი შეეტანა. ეს არის ჩვენი მეგობარი, სხვა აქ არის. ეს არის მეგობრული მომენტი და ის, რომ ეს რუსეთის დროშა ჩაიცვეს, ეგ ნამდვილად ეგ სხვადასხვა რაღაცა არა, სხვადასხვა რაკურსია. ეს ბიჭი ამ ბიჭებმაც უბრალოდ დაბლა ვიდექი და სიმბოლურად ერთი სამახსოვროს ფოტი გადავიღეთ ჩვენი მეგობრის ფოტოთი. მოკიდეთ ხე, ნამდვილად ვეს შეამჩნევთ იქ, რომ რუსეთის დროშა. ეხლა ეს გაჭიმული როა იქ ჩანს, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა აიღებ მაიკას, იქ უბრალოდ წინა ფოტო ჩანს. ფოტო ჩავიცით ჩვენ და არანაირი რუსეთის დროშა ჩაგვიცა ჩვენ. საქართველოს ძალიან ბევრ ქვეყანასთან ჰქონდა კონფლიქტი და ბევრი ქვეყანა ოკუპანტი. რატო რუსეთი არ არის? ისე რომ მარტო რუსეთთან რატო ხედავთ ამას, რა რუსეთის დროშის ქვეშ ვიღაცამ რაღაც მაისური ჩაიცვა. კოლეგის მაისური აქვსა და ევროპის ჩემპიონის, რომელიც ძალიან ბევრ ამში გვეხმარება და დაგვეხმარა. ისე რომ ეხლა ვიღაცა მარტო დროშას ხედავს, მე ჩემ მეგობარს ხედავ.